ივანიშვილმა პოლიტიკაში შემოსვლისთანავე პირველად შეარჩია თანამებრძოლად. 4 წლის შემდეგ ივანიშვილის გუნდი 2016 არჩევნებზე მის გარეშე გადის. შესთავაზად დაეტოვებინა საკუთარი პოლიტიკური გუნდი, ქართულ ოცნებას ჩასდგომოდა სათავეში და მომავალ პარლამენტში ადგილი ისევ გარანტირებული ექნებოდა პირველი დეპუტატის სავარძელზე, მაგრამ მან უარი თქვა. 2012-ში ჩვენი ინფორმაციით ივანიშვილმა მას მოსთხოვა კოალიციაში ძმე ბერძენიშვილების გარეშე შესულიყო, მაგრამ ყოფილმა პრემიერმა მაშინაც უარი მიიღო. ეხლაც არჩია გუნდი და უარი თქვა გარანტირებულ პარლამენტის თავმჯდომარეობაზე. იცის თუ არა რა პოზიციაზე გაიღვიძებს უკვე 9 ოქტომბერს, როცა არჩევნები ჩატარებული იქნება. სახლში წავა თუ მართლაც საკონსტიტუციო სასამართლოს ჩაუდგება სათავეში. მიიღო თუ არა მომავალ ხელისუფლებაში რაიმე თანამდებობის შეთავაზება, როცა ივანიშვილს უთხრა რომ ოცნებაში არ გადადიოდა და ოპოზიციაში მიდიოდა. რა რეაქცია ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს მის ოპოზიციაში გადასვლაზე? ყველაფერს რაც ოცნების მხარდამჭერებს არ მოსწონდათ, რატომღაც ისე გამოდიოდა რომ 4 წლის განმავლობაში სწორედ მის გუნდს აბრალებდნენ ხოლმე. კოაბიტაციასაც ვერ ახდენენ სამართლიანობას, რაღაც ნაციონალური მოძრაობის მთავარ ოპოზიციურ ძალად გამოცხადებასაც და დასავლეთთან გარიგებებს. გადადის ოპოზიციაში, მაგრამ ალბათ თავად ყველაზე კარგად იცის რომ ოცნების 4 წლიან მმართველობაზე მას ზუსტად ისევე მოუწევს პასუხების გაცემა როგორც ხვებს, რადგან ის ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე იყო და უმრავლესობაშია დღემდე მისი საპარლამენტო ფრაქციაც და მისი მინისტრებიც ამ წუთამდე მთავრობის კაბინეტში შედან. გუნდური დანაკარგის გარეშე გაიარა გზა ხელისუფლებიდან კვლავ ოპოზიციამდე ერთი კაცის გამოკლებით. რა გვსათქმელი დღეს, როგორ შეელია ის ივანიშვილს და ივანიშვილი მას, ან სინამდვილეში ვინ ვის შეელია, რა იყო მთავარი წყალგამყოფი მასა და ოცნებას შორის. მისი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა და მეუღლემ თავდაცვის მინისტრმა ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა, რომ მთავარი წყალგამყოფი ქართულ ოცნებას და რესპუბლიკელებისთვის მურუსიძე აღმოჩნდა. რა სიტყვის დღეს, როგორ აფასებს ქართული ოცნების 4 წელს მთავარ მიღწევებს და შეცდომებს? ფიქრობს თუ არა, რომ ყოველთვის იყო ისეთი მებრძოლი, როგორიც უნდა ყოფილიყო და როგორადაც მას ოპოზიციაში იცნობდნენ? რა სიტყვის სასამართლოებზე, საარჩევნო დაწყებულ გამოძიებებზე, ქართული ოცნების ახალ გუნდზე, დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებზე? დღეს ოცნების ვერ შესრულებულ დაპირებებზე, ივანიშვილზე, პრეზიდენტზე, რომელ პრემიერთან უფრო კომფორტულად მუშაობდა, ივანიშვილთან, ღარიბაშვილთან თუ კვირიკაშვილთან და რომელი უფრო მეტად იყო მისი პარტნიორი ამ 4 წლის განმავლობაში? უწევდა თუ არა კომპრომისები იმის გამო, რომ ხელისუფლებაში იყო? რა შანსები აქვს ამ არჩევნებზე და იცის თუ არა ვინ ამზადებს ოცნება მის შემცვლელად მომავალ პარლამენტში? რა აქვს პასუხი, როცა მასზე მუდმივად ეჭვიანობენ ხოლმე ყოფილ ხელისუფლებასთან რაღაც მოლაპარაკებებზე? ფიქრობს თუ არა, რომ საქართველოს ყავს დღეს პოლიტიკური პატიმრები, როგორც ამას ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, ან გნებავთ, როგორც აცხადებენ თავისუფალი დემოკრატები? მოკლედ, ბევრი კითხვა, რასაც მოვასწრებ. დღეს ჩემი სტუმარი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილია. მე მას ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი გადაცემაში მონაწილეობისთვის და შევეცდები, რომ ის შეკითხვები, რაზეც თქვენი პასუხები მეტნაკლებად გაიგო საზოგადოებამ, ჩემი შეკითხვები ოდნავ განსხვავებული იყოს, არ ვიცი რამდენად გამომივა. მადლობა ბატონო დათო. გამარჯობათ. გამარჯობათ. ეს ყველაფერი მოკლე აქვს, ალბათო ესე რაც ვთანეთ, ესა მოკლე ტერმინი. მე თავაზობ თან აქვე დავამთავროთ, იმიტომ რომ თქვენ შესანიშნავად მიმოიხილეთ ჩემი წარსული, დასახეთ მომავლის ალტერნატიული გზები, თუ მეგონი შეგვიძლია გავჩერდეთ. ან მეორე წინადადება მაქვს. დავრჩეთ 24 საათი ეთერში, იმიტომ რომ ყველა ამ თემას საჭირდება სიღრმისეული ჩასვლა. მე ყოველ შემთხვევაში შევეცდები, მიუღწეველი რესპონდენტი იყავით ბოლო პერიოდში და შევეცდები, რომ მივიღო ეს საინტერესო პასუხები. ბატონო დათო, პირველ რიგში მე მინდა აი ამ შეკითხვით დავიწყო. თუ იცით, სად გაიღვიძებთ 9 ოქტომბერს? ანუ უფრო სწორედ რა პოზიციაზე გაიღვიძებთ? საქართველოში, თბილისში, საბურთალოზე, ჩემს საარჩევნო ოლქში, ბახტრიონზე, სადაც ცხოვრობ, იქ გავიღვიძებ ნამდვილად. დარწმუნებული ვარ, გავიღვიძებ უკეთეს საქართველოში, იმიტომ რომ ეს არჩევნები ჩემი აზრით ქვეყანას წინ წაიყვანს, ამისთვის ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ ყველა, მეც, თქვენც და მონდომებული ვართ ამისთვის.
რაც შეეხება დანარჩენ საარჩევნო შედეგებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ვიქნები წარმატებულთა შორის, რესპუბლიკური პარტია იქნება წარმატებულთა შორის, გამარჯვებულთა შორის, კონკრეტული ციფრები, პროცენტები და ასე შემდეგ, ეს მე მგონი უფრო დეტალებია. ნახო, დაველოდოთ, თუმცა იმ რეიტინგებში, რომელსაც თქვენი ყოფილი კოალიცია თავისთვის აკეთებდა, აღმოჩნდა, რომ თქვენი ადგილი იქ არ მოიძებნებოდა, მაგრამ შეიძლება იმიტომაც მითხრათ, რომ მაშინ ჯერ კიდევ არ ქონდა გაცხადებული, რომ მივდიოდით ოპოზიციაში. არა მარტო იმიტომ, ხლა რესპუბლიკური პარტიის ადგილი, ასე ვთქვათ, ასეთი მონაცემებით არასდროს არ იძებნება ხოლმე, შემდგომ ისე ხდება, რომ რესპუბლიკური პარტიის გარეშე არაფერი არ ხდება ხოლმე ამ ქვეყანაში, ასე რომ დაველოდოთ არჩევნებს. ანუ გაქვთ თქვენი კონკრეტული გეგმები და გაქვთ ესეთი ოპტიმისტური შემართება ამ არჩევნებზე, თუმცა ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა, თქვენ იყავით პირველი პოლიტიკოსი, ვინც აირჩია საკუთარ თანამებრძოლად ბიძინა ივანიშვილმა, როცა მან გადაწყვიტა რომ მოსულიყო ქართულ პოლიტიკაში. და ამ არჩევნებზე გადის ის გუნდი უკვე თქვენს გარეშე. რეალურად რა აღმოჩნდა წყალგამყოფი რესპუბლიკელებსა და ქართულ ოცნებას შორის? თინა ხიდაშევმა თავდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წყალგამყოფი იყო მურუსიძის თემაო, სასამართლოების თემა. მაინტერესებს პირველად როდის გადაწყვიტეთ, რომ თქვენ ოპოზიციაში უნდა წასულიყავით? ჩვენ საბოლოოდ გადავწყვიტეთ, რომ ამ არჩევნებში პარტია ცალკე უნდა მიიღო მონაწილეობა რამოდენიმე თვის წინ მარტში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პარტია ქართულ ოცნებასთან კოალიციურ რეჟიმში ერთად უნდა აგვეღო პასუხისმგებლობა ქვეყნის პოლიტიკურ მომავალზე 2011 წლის ოქტომბერ-ნოემბერში და ვიყავით ჩვენი არჩევანის, ჩვენი სიტყვის ერთგული პარტნიორებთანაც, ქართულ ხალხთანაც. არაერთხელ, როდესაც იყო ხოლმე გარკვეული კრიტიკული მომენტები სხვადასხვა პროცესების დროს, იყო ხოლმე კითხვა, რესპუბლიკელები მიდიან, რესპუბლიკელები დატოვებენ, რესპუბლიკელები გაიქცევიან და ასე შემდეგ. იმიტომ ყველაზე რევოლუციონერები ყოველთვის თქვენი ყავით ხოლმე და ვიყავით ჩვენ კოალიციაში გამორჩეულად ხმამაღლა მოსაუბრე ცალკეულ საკითხებზე. Კონდა ხოლმე განსხვავებული პოზიციები საპარლამენტო განხილვების დროს, კონდა ხოლმე შემთხვევები, როდესაც განსხვავებულად ვაძლევდით ხმას ან ვაკეთებდით აქცენტებს. ეს რა თქმა უნდა იწვევდა ძალიან ბევრ მithქმა-მოთქმას და მათ შორის იმასაც, რომ აი რესპუბლიკელები ტოვებენ კოალიციას. მე არაერთხელ განვაცხადე ჩემი პარტიის, ჩემი თანაგუნდელების სახელით, რომ ჩვენ პოლიტიკაში ყოფნისას ვართ პროფესიონალები და პროფესიონალები კი პროფესიონალურად იქცევიან და საქმეს არ მიატოვებენ ხოლმე მაშინ როდესაც რაღაცა პატარა მეტკინება ან მეწყინება ან რაღაც ყველაფერი ისე არ მიდის როგორც უნდა მიდიოდეს. ამიტომ ჩვენ დავჭით ჩვენი სიტყვის ერთგული კოალიციური სისტემა ჩვენ მოვიტანეთ ბოლომდე და მე ამ სიტყვების არ მეშინია ხმამაღლა ვამბობ დიახ მოვიტანეთ ბოლომდე იმიტომ რომ თუ არა ჩვენი მცდელობაც მხოლოდ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილი ან შემდგომ პრემიერი ღარიბაშვილი პრემიერი კვირიკაშვილი ჩემი აზრით ამ ძალიან მძიმე თვითონ ვერ გაუმკლავდებოდა ჩვენ არ ვიყავით მთავარი და წამყვანი კოალიციაში მაგრამ ვიყავით ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვან ვითარებებში განსაკუთრებით როდესაც ყველაზე ინტელექტუალური ნაწილი იყავით შეიძლება ინტელექტი ოცნების წიაღში ინტელექტი არ სხვა საკლდა ჩვენზე გაცილებით განათლებული ადამიანები ვწანდებიან ოცნებაში თუმცა პოლიტიკური გამოცდილებით დიახ ვაღიარებ, ვადასტურებ, პოლიტიკური გამოცდილებით და პროფესიონალიზმით ვიყავით ალბათ, ბუნებრივია, იმიტომ რომ დიდი ხანია პოლიტიკაში ვართ, ჩვენი კოლეგები შედარებით უმეტესობა მათგანი იყო ახალი მოსული ამ საქმეში. ამიტომ ჩვენ გვქონდა გუნდური თამაში, ძალიან ბევრ რამეს ვიტანდით, ძალიან ბევრ რამეს ჩვენგან იტანდნენ, მაგრამ იყო გაცნობიერებული აუცილებლობა ერთად ყოფნის. თუმცა, როდესაც გაჩნდა უკვე ჰორიზონტზე მომავალი საპარლამენტო არჩევნები, აი აქ უკვე ჩვენ დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რა გზას უნდა დავდგომოთ. აი სწორედ ამაზე მინდა რომ დაგისვათ კითხვა, ანუ თქვენ ბძანეთ რომ მოიქეცით როგორც პროფესიონალები და მიუდექით საქმეს როგორც პროფესიონალები, მაგრამ სანამ საქმეს მიუდგები როგორც პროფესიონალი, სანამ დაიწყებ, უпростоრედ მიიღებ რამე გადაწყვეტილებას პოლიტიკური გუნდი, მანამდე რაღაც მიზეზი ჩნდება, ხო, რეალურად. რატომ შეიძლება დაგეწყოთ ფიქრი, რომ მათთან ერთად ყოფილიყავით თუ არა? მოდით ესე გკითხავთ პირდაპირ. ეს იყო წამოსვლა თქვენი თუ ეს იყო გამოშვება თქვენი კოალიციიდან? ეს იყო ცივილური გაყრა, ევროპული პროლოგით და აზიური ეპილოგით.
ვინ ვერ აიტანა პირველად ის მეორე ნაწილი გაყრის აუცილებლობა რატომ და როცა გაყრა იქ როგორც ჩანს ორხრივია ხოლმე როცა შეყრა მაშინაც ორხრივია განცდები და განწყობები გაყრის დროსაც აშკარად ორხრივი იყო იმიტომ რომ პრაქტიკულად ერთდროულად გამოვაცხადეთ ჩვენც და ქართულმა ოცნებამაც რომ არჩევნებზე ცალკე გასვლას ვამჯობინებდით ხომ კვირიკაშვილთან რომ იყავით თქვენ შეხვედრაზე და როცა გამოხვედით და განცხადება ეს იყო ევროპული პროლოგი იმიტომ რომ როდესაც აზიური ეპილოგი მაინტერესებს ახლა მაგას ევროპული პროლოგში მე გულისხმობ იმას რომ ჩვენ ძალიან ხმამაღლა გამოვაცხადეთ პარტიებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის თაობას. ეს იყო სწორედ ევროპული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ინსტიტუტებს, პარტიებს უნდა გაგვეგზელებინა თანამშრომლობა და ასე წავსულიყავით წინ არჩევნებისკენ და არჩევნების შემდგომ. შემდგომ განვითარდა მოვლენები ქართულ ოცნებაშიც რესპუბლიკურ პარტიაშიც, როდესაც გაჩნდა კითხვები, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება იყო, თუ არ იყო სწორი გადაწყვეტილება და ბოლოში მივედით იქამდე, რომ როგორც ჩანს პარტიებს ერთმანეთი უკვე ასე ვთქვათ, აღარ შეეძლოთ ერთად ყოფნა. ახლა ოცნებიდან რესპუბლიკელების ვერ ატანა ახალი ამბავი რომ არ არის ეს მოგეხსენებათ მთელი ამ 5 წლის განმავლობაში ეს პროცესი იყო საკმაოდ მწვავე, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ეს რჩებოდა შიგნით, ვინაიდან თავად ბიძინა ივანიშვილი და ყველა პრემიერი მას შემდგომ იყო დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენი ურთიერთობა იყო სასარგებლო ქვეყნისთვისაც, მისთვისაც, მათთვისაც. ივანიშვილმა ჩემი აზრით სწორი არჩევანი გააკეთა თავის დროზე, არა იმიტომ რომ რესპუბლიკელებს გითხრა რომ მოდი ვითანამშრომლოთო, მე ზუსტად იგივეს ვამბობ თავისუფალ დემოკრატებზე, მე ამბძანა რომ შევქმნი პარტიას და რესპუბლიკელებთან თავისუფალ დემოკრატებთან ერთად გავაკეთებ ამას. ეს იყო ჩემი აზრით სწორი ხედვა, მაგრამ შემდგომ მოვლენები ისე განვითარდა, რომ მთავარი პროექტი, რომელსაც ბიძინა ივანიშვილი ხალხს დაპირდა, ეს იყო პარტია ქართული ოცნების შექმნა. მაგრამ ამ პროცესში აშკარად ალბათ იმიტომ რომ სახელმწიფო ტვირთმა მეტი დრო და ენერგია წაიღო ივანიშვილისაც, ღარიბაშვილისაც და სხვებისაც, ვინც პარტიის სათავეებში იყვნენ, აშკარად პარტიამ ვერ შეიძინა ბოლომდე თავისი იდეოლოგიური სახე, ერთიანობა, ეს რთულიც იყო. ეხლა მე აღარ მინდა ამაზე დეტალებში ჩასვლა, რატო იყო რთული, იმიტომ რომ სააკაშვილის წინააღმდეგ შეკრებილი ლაშქრიდან ორგანიზებული და ერთიანი ხედვის პარტიის შექმნა არ იყო რთული, არ იყო ამარტივი ამოცანა. ჯამში მივედით იქამდე, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ ცალკე არჩევნებში მონაწილეობა. თუმცა ამის მერე აზიური ეპილოგი იმ კონტექსტში ვახსენე, რომ ევროპა ეს არის ინსტიტუტების ასე ვთქვათ ასპარეზი, სადაც პერსონები, ადამიანები ახერხებენ კანონებში საკუთარი ვნებების მოქცევას, საკუთარი სურვილების პარტიები ურთიერთობენ ერთმანეთთან, გუნდური თამაშია. აზია აქ ჩვენ უფრო ახასიათებს მომწონს, არ მომწონს, აი შენ მომწონხარ, ის არ მომწონს, მოდი ვიმეგობროთ, ვიძმაკაცოთ და ასე წავიყვანოთ ქვეყანა წინ. უფრო ამან იმძლავრა, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ სრულად აშკარად განაცხადა, რომ მას სურს ერთპარტიული მმართველობა მომავალში. ანუ რეალურად ეს იყო ქართული ოცნების გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ ცალკე გასულიყვნენ. არა, ცალკე გასვლაზე მე მოგახსენეთ, ცალკე გასვლა ცალკე იყო. მესმის, მაგრამ ანუ მათგან წამოსული იყო. ცალკე გასვლა ჩვენ მაშინ გადავწყვიტეთ, როდესაც ჩვენმა პარტნიორებმა გადაწყვიტეს, რომ არაფერი არ ხდებოდა, როდესაც რესპუბლიკელებზე განხორციელდა მასირებული შეტევა მედიით, პოლიტიკოსების მხრიდან, სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან და ვისგან არ გინდა. ანუ თოფაძე, მეჭიაური უამრავი რამ, როდესაც ჩვენ დავშვით საკითხი, რომ ეს მეგობრებო, სადვართ, ანუ თუ სტრატეგიული პარტნიორები ვართ, უნდა ვიპარტნიოროთ და ვითანამშრომლოთ არსში საკითხების და არა სხვა საქმეში. მაგრამ რაც შეეხება უკვე ბოლო მოვლენებს, როდესაც ამ დღეებში ჩვენ გავაკეთეთ განცხადებები, აქ ვამბობ, ეს იყო აზიური ეპილოგი, თუმცა ეს არ არის დასასრული. მოდის არჩევნები, ამ არჩევნებზე რესპუბლიკური პარტია მიიღებს, ჩემი აზრით, საკმარის მხარდაჭერას იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამაც და სხვამაც კვლავ გადახედოს იმ რეალობას, რაც იქნება და მე არ გამოვიცხარო, ჩვენ ისევ მოვძებნით ერთმანეთს მომავალ პარლამენტში. კოალიციაში, მრავალპარტიულ კოალიციაში. ეს არის ჩემი აზრით, ჩვენი რწმენით ამ ქვეყნისთვის აუცილებელი მოვლენა, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ ამ ქვეყანაში ერთპარტიული სუპერუმრავლესობები, რომლებიც ეფექტურნი იყვნენ როგორც რაღაც საქმეების კარგად კეთებაში, ისე რაღაც საქმეებში ტრაგიკული შესაძლებლობების დაშვებაში. ჩვენ ვიყავით ჩვენი ხედვების ერთგული, რჩებით ერთგული და მე მგონი რომ ამიტომ დაგვიჭერს მხარს ამორჩეველი, იმიტომ რომ ყველა ეტაპზე, ყველა ეპოქაში ჩვენ ვაკეთებდით აქცენტებს სახელმწიფოს გაძლიერებაზე, პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღებაზე, ჩვენ არ გავქცეულვართ პასუხისმგებლობას არც ოპოზიციაში, როდესაც გვირთყავდნენ
ვიდექით ყველა წინახაზე და ჩვენს გვირთყავდნენ, როდესაც შრომის საშუალება გაჩნდა სახელმწიფო სისტემაში, სწორედ ოცნებასთან, კონსერვატორებთან, ფორუმთან, სხვებთან ერთად, ჩვენ ვიყავით წინა მრეწველებთან და კიდევ არავინ გამორჩეს, თავისუფალ დემოკრატებთან სანამ ამის საშუალება იყო. ვიყავით წინახაზე, ვიყავით ცოტა, ვაკეთებდით ბევრს, ვიყავით ცოტა, ჩანდით ბევრი, ეს შესაძლოა აღიზიანებდა კოლეგებსაც, ჩვენს არ ვიცი, ოპონენტებსაც საზოგადოებაში. ეს ყოველთვის ასე იყო და ყოველთვის ასე იქნება. არა იმიტომ, რომ ჩვენ ვართ რაღაც განსაკუთრებული, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ პროფესიონალები პოლიტიკაში. ჩვენ შემთხვევით არ შემოგვივლია ამ საქმეში და ხვალ არჩევნებში ამ შედეგის გამო თუ იმ შედეგის გამო არ ვაპირებთ რამე სხვა საქმეებში წასვლას ბიზნესში თუ სხვა საპატიო საქმეებში. ჩვენ გვაქვს ხედვა, ჩვენ გვაქვს რწმენა, ჩვენ გვაქვს იდეოლოგია, რომელზეც დღეს ერთმა ჩემმა კოლეგამ პირდაპირ ბატონმა ზაქარია ქუცნაშვილმა, რომელიც ძალიან საინტერესო და გამარჯვე პოლიტიკოსი და პარლამენტარია, დღეს განაცხადა, რომ რესპუბლიკელების ნიშნა საქართველოში არ არსებობსო. რატომ ვიცითო, რომ მე სოციალისტიო ვიყავიო, მაგრამ ახლა უკეო რესპუბლიკელი ვარო, იმიტომ რომ მათი იდეები გავითავისეო, ყველაფერი ესო აღარ არისო რესპუბლიკელების ექსკლუზივიო და აღარ არის ნიშნავ. მინდა მივმართო ზაქარიას, რომ მან კი გაითავისა ეს იდეები და სოციალისტობიდან ლიბერალობამდე მოაღწია, ასე ვთქვათ, მაგრამ დარჩა ამ ქვეყანაში ხალხი, რომელთანაც ჩვენ გვაქვს სამუშაო და ნახოთ, ამას უკვე ოქტომბერია ჩვენ ყოველთვის კიდევ ვიმეორებ. ჩვენი პრინციპულობით, ჩვენი იდეებით, ჩვენი ესე ვთქვათ, ეკლიანობითაც, იმიტომ რომ ეკლიანი თუ არ ხარ, ძალიან რთულია გაუმკლავდე იმ შემოტევებს, იმ სიბინძურეს პირდაპირ ვიტყვი, რაც ჩვენს მიმართ სულ მოედინებოდა და კიდევ წამოვა ალბათ, მაგრამ ჩვენ ვართ საჭირო ქართულ პოლიტიკაში, ეს დაინახა საზოგადოებამ. კიდევ ვიმეორებ, ოცნება შექმნა ივანიშვილმა, თუ კი რამე კარგი გაკეთდა და ხალხი კარგს ხედავს, ეს არის პირველ რიგში უდიდესი და არ ვიცი რამდენი 80 რამდენი პროცენტიც გნებავთ. ეს არის ივანიშვილის და მისი გუნდის დამსახურება, მაგრამ ჩვენ რაც შეგვეძლო შევიტანეთ სერიოზული წვლილი საერთაშორისო ურთიერთობებში, უსაფრთხოების გამტკიცებაში, თავისუფლებების დამკვიდრებაში, დემოკრატიული პრინციპების ამაღლებაში და სტანდარტების ამაღლებაში, პარლამენტარიზმის სტანდარტების აწევაში, ძალიან ბევრ სხვა მიმართულებით და მე ვიტყოდი, რომ ვიყავით აუცილებელი კომპონენტი ამ სისტემის და ვიქნებით მზად მომავალშიც. ოპოზიციაში თუ ხელისუფლებაში ვიყოთ წინახაზე, ვაკეთოთ სახელმწიფო საქმე. სამ თვეში არჩევნები. თქვენ ახლა ბძანეთ, რომ ჩვენი წვლილი შეგვქონდაო, რასაკვირველია. პარლამენტის თავმჯდომარე, მთავრობაში, მინისტრთა კაბინეტში მინისტრები, საკუთარი ფრაქცია. მაგრამ მე მინდა რომ თქვენ გაგახსენოთ ერთი თქვენი ნათქვამი ინტერვიუდან. მე მქონია შემთხვევები, როცა მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილება უცნობებიათ აქ. არ მქონია შემთხვევა, როცა პოლიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად კვალიფიციური ფაქტობრივი და ანალიტიკური მასალა მიგვიღია. როცა ჩვენ ამას გვეუბნება ჯერ კიდევ მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარე, ანუ მე როგორც ჟურნალისტმა მაქვს თუ არა რომ დაგისვათ ასეთი კითხვა, ანუ გიწევდა თქვენ ისეთ გადაწყვეტილებებზე ხელის მოწერა, იმიტომ რომ გუნდს სჭირდებოდა, იმიტომ რომ კოალიცია სჭირდებოდა, რაზეც თქვენ არც იცოდით წინასწარ, რომ ეს გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო? ჩვენ გვიწევდა ძალიან ბევრ პრობლემასთან გამკლავება. და ის ფაქტი, რომ თავად ჩვენც ვიყავით ხელისუფლებაში, არნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო გუნდი იყო უკვე სრულყოფილი. ჩვენ გქონდა ძალიან ბევრი პრობლემა, ჩვენ გქონდა პირველი მცდელობა საქართველოში კოალიციური მმართველობის დამკვიდრების, საქართველოში მსგავსი რამ არ ყოფილა არასოდეს. საქართველოში კოალიციურის მაგვარი მართლობა დამყარდა 1990 წლის პირველი არჩევნების შემდეგ და სამწუხაროდ მან გასტანა სულ 6 თვე და მაშინდელი მრგვალი მაგიდის კოალიციის წევრში და პოლიტიკური ჯგუფები 6 თვეში უკვე უფრო მალე 4 თვეში 5 თვეში 31 მარტის ადგილობრივ არჩევნებზე უკვე შიდა დაპირისპირებაში იყვნენ და სამწუხაროდ ამ დაპირისპირება მიგვიყვანა იქამდე ჩვენ საქართველოში პირველად დავამკვიდრეთ ის, რაც არის ამ ქვეყნის მომავალი. ეს არის მრავალპარტიული კოალიციური სისტემა, რომელმაც უნდა იფუნქციონიროს. ამ გამოცდილების ნათქვამი, როცა ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერი და მოდით მე გავიმეორებ შეკითხვას, ანუ იყო რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები, რა გადაწყვეტილებები იყო, რაც თქვენთვის არ იყო ცნობილი, მაგრამ იძულებული იყავით, რომ ამ გადაწყვეტილების მონაწილე რომ გამხდარიყავით. პოლიტიკური გადაწყვეტილებები უნდა მიიღებოდეს პოლიტიკური მაგიდის გარშემო. დიახ, ხდებოდა ხოლმე, როდესაც ყველა მონაწილე ამ მაგიდის
არ ვიყავით საქმის კურსში ამა თუ იმ გადაწყვეტილების. ამ ტიპის საკითხებში ჩვენ მქონია ძალიან ბევრი შიდა, ასე ვთქვათ, საუბარი, გარკვევა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ გვინდოდა ამ ყველაფრის ინსტიტუციონალიზაცია, ჩვენ გვინდოდა და მომავალში შევეცდებით ამას, რომ საპარლამენტო მმართველობა გულისხმობდეს იმას, რასაც უნდა გულისხმობდეს და საპარლამენტო მმართველობის დროს პრემიერ-მინისტრები კვირაში მინიმუმ ერთ დღეს ატარებენ პარლამენტში, საპარლამენტო ტრიბუნაზე და ის მეორედ მოსვლა რო გავს ხოლმე ჩვენს შემთხვევაში მთავრობის მოსვლა პარლამენტში და პრემიერის მოსვლა და ოპოზიციაც ასეა მომართული იმ დღეს უნდა არ ვიცი დაიღვაროს სისხლი პოლიტიკური სისხლი ეს უბედურება უნდა დასრულდეს მე მოხარული ვარ რომ კვირიკაშვილი ამ საკითხებში გაცილებით ასე ვთქვათ ახლოს არის იმ ხედვებთან რომელიც ჩვენ გვქონდა თუმცა საპარლამენტო საქმიანობა ეს მოკლე ხანმა მის პრემიერობისას არ მოგვწია საშუალება ყველაფრის განვითარების მოკლედ მე მის თქვა მინდა რომ მე რა მომწონს პოლიტიკაში ეს კი არ უნდა კეთდებოდეს ის უნდა კეთდებოდეს რასაც კონსტიტუცია ითვალისწინებს და ამ შემთხვევაში მთავრობის ანგარიშვალდებულება პარლამენტთან მაგალითად უნდა გულისხმობდეს იმას რომ მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხები სწორედ პარლამენტის ტრიბუნიდან უნდა ხდებოდეს ხანდახან იყო რომ ეს არ ხდებოდა ხანდახან იყო ესე და ბევრი კვირიკაშვილის შემთხვევაში თითქმის აღარ იყო ვინ იყო თქვენი ყველაზე კარგი პარტნიორი რომელი პრემიერი გამოიცვალეთ სამი პრემიერი უпростоრეთ მესამეა ეხლა ივანიშვილი ღარიბაშვილი რომელთან თუ არ ვწდები არ ქონდათ მაინც და მაინც ბილი ურთიერთობები და კვირიკაში არც რაიმე მწვავე ურთიერთობები ქონია მაგრამ ახლა თუ სამს ახლა პარტნიორობა მეტად შევძელით ივანიშვილთან შესაძლოა იმიტომ რომ ორგანულად ოპოზიციური ერთი წელი გადაება მე იმ მომდევნო ერთ წელს ეს იყო ძალიან რთული ერთი წელი შეგახსენებთ იმ ერთ წლის განმავლობაში კიდე ერთი კაცი იჯდა სხვა შენობაში წინა პრეზიდენტი ბატონი სააკაშვილი იმ პერიოდში კონსტიტუციურად ძალაუფლება ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელში იყო შეგახსენებთ რომ ძალაუფლება პრემიერის ხელში გადმოვიდა 2013 წლის ბოლოდან როდესაც ივანიშვილი უკვე წავიდა ანუ ჩვენ ქონდა რეალობა როდესაც ერთი მხრივ იყო დე ფაქტო ხელისუფალი ივანიშვილი იქეთ იყო დე იურე პრეზიდენტი ხელისუფალი რომელსაც მთელად ძალაუფლება ქონდა ეს ორი ადამიანი სულ ორჯერ შეხვდა ერთმანეთს ამ ერთი წლის განმავლობაში და ნუ ახლა მე რამდენი ესე ვთქვათ უკაცრავად ჟარგონისთვის და რეისი მიწევდა ერთი სახლიდან მეორეში ან ერთი ადმინისტრაციიდან მეორეში ხდებოდით მაშინ თქვენ სააკაშვილს ანუ ხშირად ხშირად არა ზოგჯერ მაგრამ ადმინისტრაციების დონეზე ძალიან ხშირად იმიტომ რომ უამრავი საკითხი იყო იქ კანონზე ხელმოწერა ვეტო ანუ საჭიროება თუ იყო ეს ყველა საჯარო იყო ეს შეხვედრა სხვა შეხვედრა მოსანამ ქონდა მაგრამ იმ პერიოდში მე ის თქვა მინდა ვიძინა ივანიშვილი იყო პრემიერი და ჩვენ ოცნებამ დავიწყეთ ძალიან სერიოზული საქმეების კეთება იქ იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემები გასავლელი ისე რომ ქვეყანა იმ არჩევნებიდან გამოსული ქვეყანა უკვე სადმე უბსკრულისპირას არ აღმოჩენილიყო იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი ხიფათი ამისი დრო ჯერ კიდე არ არის როცა ყველაფერი ითქმება ალბათ რა ის თავიდან აცილება ხერხდებოდა იმ დღეებში და იმ თვეებში და პარტნიორობაც იყო ძალიან ჭიდრო და ძალიან კარგი მე ისევ გავიმეორებ ახლა რომ ის პარტნიორობა რომ გაგრძელებულიყო კიდევ ერთი წელი მინიმუმ ანუ უკვე პრეზიდენტ მარგველაშვილის გაპრეზიდენტების შემდეგ ივანიშვილი პრემიერ-მინისტრად რომ დარჩენილიყო მე დარწმუნებული ვარ რომ გაკეთდებოდა აი ცოტათი მეტი კი არა ორჯერ შესაძლოა სამჯერ მეტი ამ ქვეყანაში ინსტიტუციური ასე ვთქვათ გარემოს გაუმჯობესებისთვის და ძალიან ბევრი სხვა რამის მარგველაშვილთან მართლები არიან რესპუბლიკელები უпростоრეთ ახლა მესამე პირში რატო ვსვამ ამ კითხვას მართლები ხათ ისე ხომ არ გამოგივიდათ კოალიციის ლიდერებს რომ გიორგი მარგველაშვილი მას მერე რაც ბიძინა ივანიშვილმა გასწია გვერდზე პირდაპირ თქვა აღარ ელაპარაკებოდა გიორგი მარგველაშვილი დატოვეთ მარტო ასე გამოიხატა ჩვენგან თუ გაიხსენებთ რაიმეს აი მაგალითად ერთი გამახსენდება უბრალოდ როდესაც პრეზიდენტი მოდიოდა პარლამენტში და მთავრობის არც ერთი წევრი რესპუბლიკელები მე გეკითხებით როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ მარტო ხომ არ დატოვეთ აი დაუშვათ დაიწყეთ კითხვა იმით რომ რესპუბლიკელებმა ზოგადად ან აგერ ხართო თქვენო და უსუფაშვილიო და მარგველაშვილთან მართალი ხარ თუ არაო თუ ვინმესთან მართალი ვარ ცხოვრებაში არის ინგა გრიგოლია და გიორგი მარგველაშვილი
ჩემთან კი შეიძლება, მაგრამ ანუ რა შეიძლება? თქვენთან შეიძლება, სხვაგანაც არ შეიძლება. არა, რას გულისხმობ, მაგალითად იყავით თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე, მოდის პრეზიდენტი ქვეყნის, რომელსაც აღარ ელაპარაკება არაფორმალური მმართველი ამ თავმჯდომარე ყოველ ჩამოსვლაზე ის ყველა ჩამოსვლაზე შეძლო თუ არა რომ თავრობა იყოფილიყო. არა, პარლამენტის თავმჯდომარეს რაც შეეძლო ის კეთდებოდა. მის ყველა ჩამოსვლაზე პარლამენტის თავმჯდომარე მას ხვდებოდა ისე როგორც უნდა დახვედროდა, აცილებდა ისე როგორც უნდა გაეცილებინა, ჰქონდა იმ ტიპის ურთიერთობა რაც უნდა ჰქონოდა და ეს ყოველთვის ასე იყო. და კარგი ურთიერთობები ბოლომდე შეინარჩუნეთ? პოლიტიკურად კარგი, მაგას გულისხმობ და არა მეგობრობს ასე. უკეთეს ვერ წარმოვიდგენ, არც ვისურვებ, იმიტომ რომ პრეზიდენტია, პარლამენტის თავმჯდომარეა, პრეზიდენტს შესაძლოა ცალკეულ საკითხებზე კონდეს თავისი ხედვები. მე მაგალითად ძალიან გულზე მომხვდა და ახლა ბათუმში ავწდით, მე გუშინ წამოვედი, ვერ ვნახე ვადანი გიორგი ბათუმში, რო ჩამოვავცილოთ ნახავ, იმიტომ რომ ძალიან გულზე მომხვდა მისი პრესამსახურის ხელმძღვანელის პრესპიკერის სიტყვები, რომ პრეზიდენტს აღარ ყავს მოკავშირეები არც უბრალესობაშიო, არც უმცირესობაშიო სასამართლოებთან დაკავშირებით და წარმოვიდგინე უცებ მეფე ლირი, ესე იგი ყველას კარგი მიტოვებული, მოწყენილი, მე მინდა უთხრა მას, რომ მას ყავს მოკავშირეები ყოველთვის, როდესაც აქვს ასე ვთქვათ იმ ტიპის მოსაზრებები, რაც ჰქონდა მაგალითად სასამართლოების შესახებ მესამე ტალღის რეფორმასთან დაკავშირებით, სანამ თვითონ დამირეკა მკითხა რა ხდება, იმიტომ რომ ერთი თვე არ ყავდა მას წარმომადგენელი პარლამენტში და შესაძლოა არ იყო საქმის კურსში. მე ძალიან ბევრი ვეცადე რომ ეს კანონი ბოლომდე მისულიყო, მაგრამ მოხსენებელი არ იყო, უმრავლესობაში არ იყო ხმები, ამიტომ არ გამოვიდა ეგ ამბავი. ახლა მას ჰქონდა იდეა რომ რიგარეშე სხდომა ხო არ მოვიწვიოთ და მივიღოთ ეს კანონი, მაგრამ რიგარეშე სხდომაც ისევ აქ ერთი კაცი, ერთ პარლამენტის თავმჯდომარე, ერთ პრეზიდენტი ვერ მოიყვანს სამხალხოს თავის ადგილზე. ასე რომ ასე არ არის საქმე, თუმცა არც ისეა ხშირად საქმე, როგორც კომენტატორები თუ ექსპერტები თუ სხვა წარმოაჩენენ ხოლმე. ამიტომ ამ არჩევნებზე ჩვენი კონკურენტია ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, თავისუფალი დემოკრატები, კიდე სხვა პარტიები. ასე რომ ამ არჩევნებში მე პრეზიდენტთან მექნება ურთიერთობა როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს, ის სამსახურებრივი ურთიერთობები რაც უნდა მქონდეს, სხვა უფრო სიღრმისეულ პოლიტიკურ თუ სხვა საკითხებზე ამჯერად კარგი, ბატონო დავით, მოდით მე რეკლამას გამოვაცხადებ ეთერში. რეკლამის შემდეგ მინდა გკითხოთ ასეთი რამ, რატომ უთხარით უარი ივანიშვილს, როდესაც მან გითხრათ, რომ თქვენ გარანტირებული გექნებოდათ პარლამენტის თავმჯდომარეობა. ანუ გუნდის გამო თუ ისევ რაღაც აი ამ პრინციპების გამო, რომელზეც თქვენ საუბრობთ და რეკლამის შემდეგ უნდა მივიღოთ თქვენი ეს პასუხი და ბოლოს როდის ნახეთ ივანიშვილი და მან ხომ არ მიიღო ეს უარი მაგალითად რეალურად ხომ არ გაბრაზდა იქ. მაგრამ ჩვენ ვიცით მისი გაბრაზება, მარგველაშვილი საუბრობდით. ბაშინ მეც რეკლამამდე გიპასუხებს თუ აქვს. კარგი, მიპასუხეთ და რეკლამა გავუსვა. რეკლამის შემდეგ ჩვენ საუბრობთ უკვე რა რეაქცია ქონდა ბიძინა ივანიშვილის, როცა უსუფაშვილმა ერთხელ 2012-ში უთხრა უარი, რომ ბერძე ტყუილია. ნაწილი და მაგიტომ მინდა ესე იგი უკვე მე რამდენი თქვით და რეკლამის გაშვებისას არც ერთ ეტაპზე 2012-ში, 13-ში, 14-ში, 15-ში არ ყოფილა საუბარი იმაზე, რომ ვინმეს გარეშე რესპუბლიკურ პარტიას ან მე გამეგზელებინა ურთიერთობა. ეს ასე არ იყო. ბევრი სხვა საკითხი ქონია და ასთა სხვადასხვაობა და კამათიც და ბიძინა ივანიშვილთან კამათი ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ მოყვება კამათში როგორია ძალიან კარგი მოკამათია ძალიან კარგი დებატიორია ასე ვთქვათ ასე რომ თუ გექნებათ საშუალება მე გიჩვევ ჩაერთოთ ამ დებატებში მოკლედ ბევრ ამაზე ქონია ასთა სხვადასხვაობა მაგრამ ის რომ პარტიიდან ვინმე წავიდეს და ვინმე დარჩეს ასეთ რამ არ ყოფილა შეიძლება არასწორი იყო ინფორმაცია რომელიც მე მქონდა ყველაფერი ბრალდება მას ყველაფერი მისი ბრალია შეიძლება ბევრი ამ ქვეყანაში რაც მოხდა ბოლო 5 წელიწადში მაგრამ ეს არ ყოფილა კარგეთ. მოკლედ ივანიშვილის რეაქცია, როდესაც მიიღო თქვენგან უარი, ეხლა რომ დაგეტოვებინათ, რესპუბლიკური პარტია და ოცნების ლიდერი გამხდარიყავით, დაუბრუნდებით ძალიან მალე, რეკლამის შემდეგ, საინტერესო რესპონდენტი ყავს ჩვენ აშკარად სტუდიაში და სხვა მოლოდინი მე არც მქონია. მალე ვართ ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პასუხობს დღის ამბების შეკითხვებს. მაშასე ბატონო დავით, რა რეაქცია ქონდა ივანიშვილს, როდესაც თქვენ უთხრეთ, რომ არ დატოვებთ რესპუბლიკურ პარტიას და გარანტირებულ თანამდებობაზე ეუბნებით უარს?
კიდევ მინდა გავიმეორო, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენი აზრები ერთმანეთს არ დაემთხვა, ამიტომ არ ამგონია, რომ აქ რაიმე განსაკუთრებული განცდები და ასე ვთქვათ, დასკვნები ყოფილიყო ან ჩემგან ან მისგან. ის ალბათ თulis რომ მე შევწდი, მე ვთვლი რომ მე ვარ მართალი. რატომ გუნდურობა უფრო მნიშვნელოვანია, ვინც საქმეს არ გააკეთებდით დაუშვათ? მოდით ეს თემა იქნება, კი ბატონო, მზად ვარ კიდევ ვისაუბრო, თუმცა არ მინდა ამაზე ვისაუბრო ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ყველაფერი რაც იყო წარსულში არის საინტერესო იმდენად, რამდენადაც გამოგვადგება მომავალში. მომავალი არის წინ, არის არჩევნები, არის წინასაარჩევნო კამპანია, ჩვენ ამ საარჩევნო კამპანიაში რესპუბლიკელები მოსახლეობას დაუდასტურებთ, დავანახებთ, რომ ჩვენ ვართ სანდოძალა, ჩვენ ხმა უნდა მოგცენ, ჩვენ მხარი უნდა დაგვიჭირონ და ამიტომ მზად ვარ ყველა კითხვას გავცე პასუხი წარსულზეც. რაც შეეხება კონკრეტულად ამ ვითარებას, რატომ არა და ვერა. მე ერთი მხრივ მესმის სურვილი ქართული ოცნების, რომ პარტია თუ გუნდი იყოს ძლიერი, პარტიული სახელისუფლებო და მე რაც შემეძლო მეც და ჩემმა კოლეგებმაც გავაკეთეთ ამისთვის, რომ ამ 4 წლის განმავლობაში, უბრალოდ 5 წლის განმავლობაში ოპოზიციური ერთადერთაც მივათვლი, დიახ, ეს ჩვენი გუნდი ყოფილიყო ძლიერი, მაგრამ ჩვენ თვლით ისევ კიდევ იქიდან გამომდინარე, რომ პროფესიონალურად უდგებით ამ საქმეს, რომ პოლიტიკური ცხოვრება უნდა ითვალისწინებდეს გარკვეულ კანონზომიერებას. გავიგეთ, არის არაფორმალური ეს არის პოლიტიკური პარტიების საქმე და არა პოლიტიკური პარტიის საქმე. მე მესმის მათი სურვილი და მივესალმები ქართულ ოცნებაში ავტორიტეტული კვალიფიციური სახეების გამოჩენას და კიდევ მეც და ეს იქნება კარგი. ჩვენ რესპუბლიკელები ვთვლით, რომ ამ ქვეყანას როგორ ჭირდება უკეთესი გზები, უკეთესი ბევრი მეტი სამუშაო ადგილი, უკეთესი სოციალური დაცვის სისტემა, უკეთესი უსაფრთხოების სისტემა, უკეთესი მედია გარემო. ასევე ჭირდება უკეთესი პოლიტიკური სისტემა. და სანამ პოლიტიკური სისტემა არ იქნება უკეთესი, მაშინ ჩვენი მცდელობები, რომ კარგი გზები დავაგოთ, მეტი ყურძენი მოვიყვანოთ, მეტი სამუშაო ადგილი შევქმნათ, იქნება ფუჭი ან მოკლევადიანი დროებითი მიღწევები. პოლიტიკურ სისტემას ჭირდება პოლიტიკური მოთამაშეები, რომლებიც ერთმანეთთან კონკურენციაში წაიყვანენ ქვეყანას წინ. ეს არის შეცდომა, ეს არის რაღაცა გარკვეული ილუზია, რომ ეფექტური ერთი პარტია ქვეყანას გადაახტუნებს წინ. ამ გადახტომებში ჩვენ ძალიან ხშირად ვიჩეხებოდით უფსკრულში. ამიტომ ჩემი მხრიდან იმაზე საუბარი, რომ ჩვენ მზად ვართ პოლიტიკური პარტნიორობისთვის, პატარა რესპუბლიკური პარტია და დიდი ოცნება. პატარა, მაგრამ შეკრული და გამოცდილი და პოლიტიკურ პროცესშისთვის მზადმყოფი პოლიტიკური ძალა რესპუბლიკური პარტია და ამ პროცესში შემოსული ძალიან ბევრი კარგი საქმის გამკეთებელი, მაგრამ ჯერ კიდევ ფორმირების პროცესში მყოფი პარტია ქართული ოცნება. ეს არის პირველი ნაწილი, რატომ ვერა და არა. მეორე, გემიდან პირველი გადამხდარი კაპიტანი, როდესაც ეკიპაჟი განსაცდელშია, არა მარტო ამ თავის ეკიპაჟთან არის 3 დღე მშიოთ თავმოჭრილი, არამედ სხვა გემის კაპიტანადაც არ გამოდგება. და რა თუ კაპიტნად, ლოცმანად და მეორე კაპიტნადაც არ გამოდგება. ამიტომ ახლა რესპუბლიკური პარტიიდან წასული უსუფაშვილი, პარტიიდან რომელიც შეიქმნა, აი როდესაც შეიქმნა და არ მინდა ძალიან შორს წასვლა ისტორიებში და რა დროს შეიქმნა, როგორ შეიქმნა, რა განსაცდელებში საბჭოთა პერიოდში. პარტია, რომლის წევრთა 90% აი იმ გაუსაძლისი 9 წლის განმავლობაში მე პირადად და ჩემს მეგობრებს ყავს ერთად შეკრებილი, დავდგარი ვართ ერთად, გავლილი გვაქვს ციხეები, საკნები, ცემატყეპა, დამცირება, სამსახურიდან გაგდება, უბედურებები. აი ეს ყველაფერი ერთად გვაქვს გავლილი, მე ამ პარტიის ხელმძღვანელი ვიყავი 6 წლის განმავლობაში. ამ ხალხს ჩემი იმედი ჰქონდა აი იმ უმძიმეს ვითარებაში და უძლებდა უამრავ რამეს. მე ახლა რბილი სავარძლით აქედან წასული სხვაგან ვინ ვარ, პოლიტიკოსი ვარ? მომეწონა ძალიან. ამიტომ მე უჩვეულოა ცოტა ქართული პოლიტიკური რეალობისთვის და უნდა ეს მე არ მინდა რომ გავიგოთ მხოლოდ მორალური მხრიდან, მე ის მხოლოდ პოლიტიკური მხრიდან შევხედოთ. ამის გამკეთებელი უსუფაშვილი ოცნებაში თუ არ ვიცი სხვაგან მისული, რისი გამკეთებელია? თუ ვინმეს უნდი ვარ, ავიცი, რჩევლად, კი ბატონო, რჩევები, ისედაც შემიძლია, თუ ვინმეს უნდი ვარ
რაღაცა საქმის კეთებლად, მაგრამ კიდევ მეორე, ეს არის უკვე გუშინდელი დღე. მე ამის გამო არ ვძრახავ და მე არ ვსაყვედურობ არავის, რომ ეს როგორ მოვიდა თავში ვინმეს. მე მესმის იქედან გადანახული სამყარო ამ კონკრეტულ ნაწილში, მაგრამ მე მგონი ჩვენ ერთმანეთს აუხსენით ყველაფერი და ვაგრძელებთ ცხოვრებას, როგორ კონკურენტულ გარემოში ჩვენ ვრჩებით გულშემატკივარი ყველა იმ საქმის, რაც ერთად დავიწყეთ, ვიქნები გულშემატკივარი ქართული ოცნების იმისთვის, რომ ის ჩამოყალიბდეს, შედგეს როგორც სტაბილური, მძლავრი პარტია, ჩვენ მზად ვართ მათთან კონკურენციისთვის საარჩევნო პერიოდში, არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე, მზად ვიქნებით ოპონირებისთვისაც და თანამშრომლებისთვისაც. დაჭირდება კოალიციური მთავრობა, ბევრი ვარაუდობს, რომ იქნება გარდაუვალიო. მოკლედ მითხარით თქვენი აზრი. ფიქრობთ, რომ კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი და რომ საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ აიღებს და ვერც უმრავლესობას ოცნება? მე მგონია, რომ კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი, ამიტომ მე ძალიან მინდა, რომ მომავალ პარლამენტში იყოს იმის შესაძლებლობა, რომ შეიქმნას დასავლური ღირებულებების ერთგული, პროევროპული, დემოკრატიული, თავისუფლების ერთგული, ქვეყნის წინ წაყვანის შემძლე პოლიტიკური ძალების კონფიგურაცია. მე არ მინდა, რომ მომავალ პარლამენტში რამე სხვაგვარად იყოს. მე არ მინდა, თქვა პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ მისი აზრით კოალიციური მთავრობა არის გარდაუვალი, ანუ ოცნება ვერ მოვა იმ უმრავლესობით, რისი იმედიც აქვს. გადავიდეთ ახლა თავისუფალ ცურვაში, წინა საარჩევნო კამპანია უკვე. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი ხელისუფლება იქნება კოალიციური. მადლობა, მიღებულია თქვენი პასუხი. ბატონო დავით, კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, მინდა ყოველ შემთხვევაში მოვასწრო რამოდენიმე. ერთი, ოცნებამ, რასაც ვერ მიაღწია, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, რასაც ერქვა ეს გაცემული უხვი დაპირებების ყველაზე მთავარი სამართლიანობის აღდგენა, ხშირ შემთხვევაში თქვენ ჩემგან არ გაიგებთ ამას პირველად, გბრალდებოდათ სულ თქვენ, რომ კოაბიტაცია არის რესპუბლიკელების ბრალი, რომ რესპუბლიკელები არიან ამერიკის აგენტები, დასავლეთის აგენტები, მათ მოახვიეს თავზე ოცნებას, ბიძინას არ უნდოდა, მაგრამ რესპუბლიკელებმა აიძულეს და იმიტომ ვერ აღდგა სამართლიანობა. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ არჩევნებზე ოცნებისგან ჩვენ შეიძლება უცებ მოვისმინოთ მსგავსი ტიპის პასუხები, რა ბრალდებებიც ისმოდა თქვენივე კოალიციის ზოგიერთი ლიდერის. ესე იგი, თუ ამას მოვისმენ მათგან, მაშინ უპასუხებ კიდეც. იმიტომ რომ მე ამას გამოვრიცხავ, რომ ეს მოვისმინო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, გამოვრიცხავ, რომ ეს მოვისმინო გიორგი კვირიკაშვილის მხრიდან, იმ ადამიანების მხრიდან, ვინც ბოლო პერიოდში კვირიკაშვილი და მანამდე ივანიშვილი იყო საქმის კურსში ყველა იმ პროცესში და მოვლენაში, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. ახლა დანარჩენები ვინ რა საუბრობს, ის ხალხი, რომელიც არც მაშინ უთანაგრძნობდა ბიძინა ივანიშვილის თუ რესპუბლიკელების იდეებს იმის თაობაზე, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სვლა ნატოსკენ, იმის თაობაზე, რომ ჩვენ უნდა დავამკვიდროთ თავისუფლებები, ისინი არ თანაუგრძნობდნენ რესპუბლიკელების და ივანიშვილის თუ ივანიშვილის და რესპუბლიკელების ხედვას, რომ ჩვენ უნდა მიგვეღო ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა, რომ ჩვენ უნდა დავასრულოთ ამ ქვეყანაში ის ატმოსფერო, რომელიც ხშირად ასე თვალშისაცემია ანტიდისკრიმინაციულმა კანონმა განსაკუთრებით დემონიზაცია გაამძაფრა რესპუბლიკური პარტიის და ამიტომ გეკითხებით ჩვენ რესპუბლიკურ პარტია იყო ამ პროცესების ავანგარდში, მაგრამ ჩვენ ამას მარტო ვერ გავაკეთებდით, რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ლიდერების მხარდაჭერა. კიდევ მეორე ოცნების მთელი დანარჩენი ნაწილი მაზე იყო ხოლმე შეხედულების, მე არ ვიცი. მაგრამ აგერ ფაქტია, ახლა გიორგი კვირიკაშვილი რესპუბლიკელმა მოიყვანეს პრემიერ-მინისტრად და მე გიორგი კვირიკაშვილზე უკვე დაწყებულია შეტევა. მაგალითად იგივე თამაზ მეჭიაურმა თქვა, რომ კვირიკაშვილი უკვე ახალი გუნდის მოყვანით ცდილობს, რომ წინა ხელისუფლებას გადააბაროსო დღევანდელი მართლის სადავეები. ამიტომ მოდი ეს ამბები თავად გაარკვიონ შიგნით. დღევანდელმა და გუშინდელმა ოცნებელებმა თავად გაარკვიონ ეს ყველაფერი. რესპუბლიკური პარტია ოცნება კოალიციაში ყოფნისას იყო ზუსტად იმ იდეების ერთგული და პრინციპების, რომლითაც ვიყავით 5 წლის წინ, 7 წლის წინ, 9 წლის წინ, 15 წლის წინ. ვინც 15 დღის წინ და 15 თვის წინ გაიღვიძა და პოლიტიკაში მოვიდა და ფიქრობდა, რომ ივანიშვილთან ერთად, არ ვიცი, მისთვის საოცნობო ქვეყანას ააშენებდა, ჩაბნელებულს, ჩაკეტილს, სადაც ესე იგი მთელი მსოფლიო არასწორ გზაზეა და მარტო ჩვენ ვართ, ესე იგი და ასე შემდეგ, ახლა მათ თავს მიხედონ. არის არაფორმალური მართველი ამ ქვეყნის ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი არის. საუბრობთ, რომ აი თუნდაც მან შემოგთავაზად გადასვლა იქ. მე თქვენ ესე იგი კიდე ქალბატონო ინგა, თქვენი მთელი ხიბლი
როგორც ჟურნალისტის იმაშია, რომ ესე იგი იმდენჯერ იტყვით ხოლმე კითხვაში აზრს, რომ ესე იგი უკვე ითვლება, რომ ესე იგი ეს 100-ია. მე როგორ მომახვეთ თავს, მაგრამ შეიძლება არა, მაყურებელს მე ამ თემაზე საუბარი მქონდა გიორგი კვირიკაშვილთან. რა თემებზე ჩვენ საუბრობდით. მე არ ვთვლი, რომ ივანიშვილი არ იყო საქმის კურსში. ერთხელ საუბრისას მანაც ასე ვთქვათ, მითხრა მსგავსი რამ. მაგრამ ეს ასე არ არის და განსაკუთრებით ბოლო 6 თვეში ეს ასე არ არის, რომ იყო კვირიკაშვილი, მაგრამ ივანიშვილი არის მე რესპუბლიკურ პარტიაზე გელაპარაკებით. რესპუბლიკური პარტია არის იმ პრინციპების ერთგული და გააგრძელებს ამას. ჩვენ ყოველ კონკრეტულ ვითარებაში შევეცდებით მაქსიმალური სარგებელი მოუტანოთ ამ ქვეყანას. ჩვენ თვლიდით, რომ 2002-3 წლებში შევარდნაძის მმართველობა ქვეყანაში იყო დასასრულებელი და მიხეილ სააკაშვილთან ერთად ჩვენ ამ ამოცანას ერთად ვასრულებდით. როდესაც ვნახეთ, რომ არასწორად წავიდა გზა სააკაშვილის მხრიდან, ჩვენ მალევე დავტოვეთ იქაურობა. კოალიციაში ჩვენ ივანიშვილთან ერთად სააკაშვილის რეჟიმის შეცვლა გვინდოდა, ჩვენ ამას ვთილობდით ბევრი წლის განმავლობაში, ბოლო 1 წლის განმავლობაში 2012 წლის არჩევნებამდე გამოჩნდა დომინანტი ფიგურა, წამყვანი ძალა ივანიშვილი, ასე რომ ჩვენ ჩვენი გზა გავაგრძელეთ მასთან ერთად. ეს 4 წელი ჩვენ მოვახერხეთ ერთად ყოფნა. ჩვენ მოვახერხეთ, ეს არ იყო ყოველთვის კომფორტული, ყოველთვის სასიამოვნო, ყოველთვის ასე ვთქვათ და პირიქით, ეს იყო ძალიან მძიმე შრომა. ბოლო თვეებში რაც უკვე სრულიად საჯარო გახდა კოალიციის შიგნით არსებული ვითარება, ცალკეული პიროვნებების და ცალკეული პიროვნებების თითებზე თუ დავითვლით ახლა ჯამში, ვის აღმოაჩნდა სრულიად განსხვავებული ხედვები. ეს ადამიანები ყოველთვის იქ იყვნენ. და ამ ადამიანებთან ურთიერთობა დიახ გვიწევდა და მიწევდა მეც, დარწმუნებით, შეგონებით, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გაგვეყვანა ბოლომდე. ბევრი უკმაყოფილო დარჩა იმით, რომ 2014 წელს, როდესაც თავისუფალი დემოკრატები წავიდნენ კოალიციიდან, ჩვენც რატომ მაშინ არ გავყევით მათ და ამით არ დავანგრიეთ კოალიცია. დიახ, მაშინ ჩვენი გასვლით კოალიცია აღმოჩნდებოდა უმძიმეს ვითარებაში. ჩვენ ეს არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანას კიდევ კრიზისები და უბედურება არ ჭირდებოდა. შეიძლება არ გააკეთეთ, მაგრამ აი თქვენთვის გუნდი, პოლიტიკური გუნდი, თქვენი არც ერთხელ არ მდგარ ხართ ესე ბეწვის ხიდზე წავიდეთ, ხომარჯობია რომ წავიდეთ და 2014 წლის აგვისტო-სექტემბერში მე საკმაოდ ვრცელი და ძალიან დეტალური წერილით მივმართე კოალიციას. რომ რა იყო შესაძლებელი და გასაკეთებელი, თორე მივდიოდით ცუდი ამბებისკენ. ეს იყო ადგილობრივი არჩევნების შემდგომი ეპოქა. არა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი რამ იყო შესაძლებელი, მაგრამ მოვლენები განვითარდა სხვა მიმართულებით. განვითარდა იქით, რომ თავისუფალი დემოკრატების წასვლა მოყვა იმ პროცესს და იმ ვითარებაში უკვე ჩვენი წასვლაც ეს ნიშნავდა სახელმწიფო სისტემის კრიზისს. განსაკუთრებით შემატკივრობდით თავისუფალ დემოკრატებს, ანუ აი როგორც თუნდაც კოალიციის თანამოაზრეებს, ოდესღაც არა, რას გეკითხებით, ანუ როდესაც ისინი გავიდნენ, იფიქრეთ თუ არა, რომ დიდი ძალა დააკლდა კოალიციას. ეხლა რო ვთქვა, რომ ასე ვიფიქრე, მეთქი შეიძლება მაყურებელს მოეჩვენოს, რომ პირველად ვამბობ ამას. ჩემი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით მოყოლებული პირველი დღიდან დღემდე იწყებოდა და მთავრდებოდა სიტყვებით სამწუხაროდ ეს მოხდა. ამითი დასუსტდა კოალიცია. ეს არ იყო კარგი ნაბიჯი და ასე შემდეგ. ეხლა მე ძალიან ბევრი რამ ვიცი მოგეხსენებათ შიდა ამბებიდან. მე არ ვაპირებ ახლა გადავიდო ფეხი ფეხზე და დავიწყო იმან ყველაფრის მოყოლა, ასე იყო, ისე იყო, იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა და ასე შემდეგ. თუმცა იმას კი გეტყვით, რომ დიახ ამ 4 წლის განმავლობაში მე ვიყავი არა იმდენად ქვეყნის პირველი კანონმდებელი და პარლამენტის თავმჯდომარე, არამედ გაგიკვირდებათ და ქვეყნის პირველი მეხანძრე. მეხანძრე, რომელიც ცდილობდა ამის ჩაქრობას, ეს არის მნიშვნელოვანი, ეს არის სწორი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩვენთან ქვეყანაში პოლიტიკაში, არა მარტო პოლიტიკაში, ესე იგი 5 წუთში ადამიანები ამთავრებენ ურთიერთობებს ძალიან სწრაფად და მალე. ამიტომ ძალიან ბევრი ვეცადეთ ამისთვის და მომავალშიც ჩემი პერსონალური როლი, რესპუბლიკელების როლი იქნება გამთლიანების. ეს გამთლიანება და საზოგადოების ერთობა, რომელიც ყველა პარტიის ლოზუნგია, ეს უნდა რეალობაში დაასრულოს პარტიებმა, იმიტომ როგორც კი ადამიანები ერთმანეთს მტრებად დაისახავენ, რომელიც უნდა გაანადგურო პირველში პოლიტიკოსები, ეს ნიშნავს იმას, რომ მათი ხარდამჭერების, ესე იგი, არ ვიცი, 20,000 აქეთ და 60,000 იქეთ, ან 200,000 აქეთ და 100,000 იქეთ
შედიან სამკვიდრო საცოცხლო ბრძოლაში. ეს საზოგადოებას ვერასოდეს ვერ გაამთლიანებს. ამიტომ დიახ, მე ვცდილობდი არ გაღვივებულიყო კონფლიქტი იქეთ ამ ლიდერსა და იმ ლიდერს შორის, იმ ლიდერსა და ამ ლიდერსა, იმ პრეზიდენტსა და ამ პრემიერს შორის. ეს არის აუცილებელი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფუნქცია და ეს როლი არის ისევე აუცილებელი პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორც აი მეორე როა, ესე იგი რო ეწევიან და მე გადაუვლი ყველას. ბატონო დათო, ერთ კითხვას დაგესვა თუ შეიძლება. თავისუფალ დემოკრატებზე ვსაუბრობდით, ეხლა მე მაინტერესებს თქვენი პასუხი ამ კითხვაზე. დღეს ყავს თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური პატიმრები? დავიწყოთ თავისუფალი დემოკრატების საპროტესტო აქციებიდან გამომდინარე ამ შეკითხვაზე თქვენი პასუხის მიღება. ისინი ფიქრობდნენ, რომ 5 ადამიანი, რომლებიც სხვათა შორის თავდაცვის მინისტრმა თავის დროზე აღადგინა სამსახურში, თავდაცვის სამინისტროს ყოფილი 5 თანამშრომელი არიან ბიძინა ივანიშვილის პირადი პოლიტიკური პატიმრები. რას ფიქრობთ თქვენ? მე არ მგონია, რომ ჩვენ ქვეყანაში ყავს პოლიტიკური პატიმრები. პოლიტიკური პატიმრები იმ აზრით და იმ გაგებით, რაც ერთ-ერთი გაგება აქვს ამ ცნებას, ეს არ არის ესეთი, ვთქვათ, ხელწამოსაკრავი ცნება. პოლიტიკური პატიმრები არიან ადამიანები, რომლებიც პოლიტიკური შეხედულებების გამო და მეტი არაფრის გამო არიან პოლიტიკური ანგარიშწორების, როგორც ალასანიას მიაჩნია. ხო, შეხედულების გამო და ასე შემდეგ. მე მგონია, რომ ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა, ჩვენი სამართალდამცავი სისტემა ჯერ კიდევ არის ძალიან შორს იმ სტანდარტისგან, რომელიც არათუ იმ ევროპაშია, არამედ იმისგან, რაც საქართველოში შესაძლებელია და ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი, ძალიან ბევრი რამეა, რაც ხშირად აღძრავს ხოლმე კითხვებს, მაგრამ მე ვერ მივდივარ და არ მივდივარ იქამდე, რომ ჩვენ ყავს პოლიტიკური პატიმრები. რაც შეეხება პირად და პერსონალურ პატიმრებს და ასე შემდეგ, მე მინდა რომ როგორმე ეს ეპოქა ამ ქვეყანაში დავასრულოთ, როგორც ის თუ ვინმე პირადად ვინმეს ვასვათ პატიმრობას დაუპირებს, ისევე ის რომ ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში ამ ურთიერთმემართებაში ვიყოთ. ეს არის აქედან 2 წუთია თუ არც არის 2 წუთი დარჩენილი იქამდე რომ ისევ საქართველოს არ ვიცი გამსახურდიას გარეშე, სააკაშვილის გარეშე, შევარდნაძის გარეშე, ეხლა ივანიშვილის გარეშე და ვაგრძელებ. შესანიშნავი სლოგანები იყო დათო ბერძენიშვილია, მაგის დიდოსტატი, აჭარა აბაშიძის გარეშე, საქართველოს შევარდნაძის ხო, შევარდნაძის გარეშე. რესპუბლიკელებმა იმიტომ გეუბნებით რომ გამოცდილება შევიძინეთ ძალიან ბევრ რამეში, მათ შორის გარეშეების ნაწილშიც. და დიახ, ჩვენც რესპუბლიკებიც მივედით იმ დასკვნამდე, რომ ამ გარეშეებით, როცა ვამბობთ მაგალითად, არ ვიცი, საქართველოს ივანიშვილის გარეშე. ჩვენ ამით ასობით 1000 ქართველს ვეუბნებით საქართველოს თქვენს გარეშე. და მე ეს ასობით 1000 ადამიანიდან 100-იც რომ გაბრაზდეს ისე როგორც ბრაზდებიან ხალხი და გადმოდიან აქეთ შეტევაზე, ვიქნებით მუდმივად ამ უბედურებაში. ამიტომ ჩვენი უნდა მოვასწრო და უნდა ნაციონალებთან დაკავშირებით პოლიტიკური პატიმრები, ასე მიაჩნიათ თქვენს ყველას ქართული ოცნების მიერ აღიარებულ მთავარ ოპოზიციურ ძალას ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრი რამ სხვაგვარად მიაჩნდა წლების განმავლობაში და ახლაც არ მიგვისო სხვაგვარად მიაჩნიათ ეს ყველაფერი წლების განმავლობაში. მე არ მიგვისს ნაციონალურ მოძრაობას რომ ეს ასე მიაჩნია. იმიტომ რომ თავად იყო იმ ყველაფრის მომსწრე, შემომქმედი თანამონაწილე და ახლა როგორ წარმოგიდგენიათ, ადგება ეს ხალხი და იტყვის რომ უი ესენი ესე ღირსები იყვნენ რომ დასჯილი იყვნენო? რა თქმა ეს ასე არ არის, მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, მე ერთ-ერთ ბრალდებად ჩემი კოლეგა ოცნებიდან იმას ვდებდნენ ხოლმე, რატო გაქვს ნორმალური ურთიერთობა ნაციონალებთან. ხო, ეს იყო, რომ აი იმათთან ლაპარაკდება უსუფაშვილი, ჩუმად ლაპარაკობენ რესპუბლიკელები და ნაციონალები. არა, წაკითხულიც გექნებათ ხო, ესე იგი და ბაქრაძეს შეხვდაო ჩუმათო და ესე იგი დათო ბაქრაძე და დათო უსუფაშვილი ერთ შენობაში მუშაობთ. 4 წელია უკვე თუნდაც ეს არ იცის. და იმ შენობაში ხან ესე იგი დათო ბაქრაძეს ხვდები და ხან დათო საგანელიძეს ხვდებოდი და ხან სხვებს. რატო გამახსენდა საგანელიძე გამალეთქო მომენტად. ეთქო მომენტად რა ვიცი. და ამიტომ ეს შეხვედრები და ურთიერთობა იყო სრულიად აუცილებელი. მე არ დამვიწყებია არც ერთი აი ეს წამი. პერსონალად მე რო განვიცდია ეს არ აუშავს. აი ჩემს თანამებრძოლებს რაც განუცდიათ იმ რეპრესიების დროს. და მე ძალიან კარგად ვიცი რომ ძალიან ბევრმა ძალიან მშვენივრად იცოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ. ჩვენ უნდა გავიხედოთ წინ, დავსაჯოთ დამნაშავეები კანონის მიერ ინდივიდუალურად და გავაგრძელოთ ცხოვრება. დამნაშავე უნდა იყოს ციხეში, რესპუბლიკელიც
ოცნების წარმომადგენელიც და ნაციონალური წარმომადგენელი. მე წარმომადგენელი. მგონი საგანელიძე იმიტომ გაგახსენდათ რომ ერთი კვირის წინ მაგალითად ძალიან დამაჯერებლად ციხის გამო არა, მაგრამ ძალიან დამაჯერებლად დაიწყეს საუბარი რომ დათო საგანელიძე შეიძლება გახდეს თბილისის მერი. ეხლა მეჭორებზე თქვენ არ დაგისვამთ რა საკვირველია შეკითხვას და ნარმანია გადავიდეს ოცნებაში ამას ვნახავთ. ისე მე გამახსენდა ნარმანიას თაობაზე თქვენი მკაცრი განცხადება. როდესაც ის ამბები ხდებოდა რაც ხდებოდა მერიასთან, ამიტომ ძალიან დამაჯერებელი შეიძლება იყოს უცებ რომ იგი საერთოდაც მერობიდან გადავიდეს არც საარჩევნო სიაში. ამას მე არ ვამბობ ხალხო, ამას მე ვამბობ. არ ვიცი ეს. ბატონო დათო, ჩვენ ახლა ბევრი ვისაუბრეთ, სასამართლოზე უნდა დაგისვათ შეკითხვა. რა ქვეყანაში ვცხოვრობთ? აი თქვენ ბრძანებთ რომ უნდა იყვნენ დასჯილი დამნაშავეები. გავიგეთ, მაგრამ ამ ცნობილი გახმაურებული საქმეების მთავარი მოსამართლეები დღეს ისევ ან ინიშნებიან, ან თუ ვერ გადიან, ამბობს მაგალითად ბატონი მურუსიძე რომ ხელახლა დადგება მათი საკითხი ეს მოსამართლე ჩემია იქნება, თვითონ მურუსიძე იქნება, თუ სხვები ახლა აღარ ჩამოუყვები. რა ხდება? რა სასამართლო სისტემა გვაქვს? მაშინ რატო გამოდიოდით მთელი ოპოზიცია და რატო მაგებდით ამ გახმაურებულ საქმეებზე თქვენ საპროტესტო მიტინგებს? თუ ისევ მურუსიძე უნდა ყოფილიყო, კოლექტიური მურუსიძე. ეს არის თემა ერთ-ერთი, რომელზეც ჩვენ ვერ შევთანხმდით სხვადასხვა ლიდერებთან თუ მთავრობის წარმომადგენლებთან. არ მინდა დეტალებში ჩასვლა, იმიტომ რომ ისევ და ისევ სასამართლოს ეხება საქმე და სასამართლოზე საუბარი ყველაზე უფრო მძიმე თემაა ჩემთვის პირადად საჯარო სივრცეში, იმიტომ რომ აქ არის ორლესული מחვილია. რაც უფრო მეც შეიძლება ვიტყვით საჯაროდ, მით უფრო ეცემა ავტორიტეტი სასამართლოების ავტორიტეტაცემული მოსამართლის თუ სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილებისა და დამოკიდებულება კიდევ მიდის და მიდის უკან ეს საქმე. ამიტომ სასამართლოებთან დაკავშირებით რაც შეიძლება მეტი საქმე უნდა მოგვარდეს ზედმეტი ხმაურის და აჟიტირების გარეშე, მაგრამ ეს ვერ ხდება. ამიტომ მოლაშვილის მოსამართლე, გირგვლიანის მოსამართლე, განსაკუთრებით ამიტომ ამბობ რომ მე ვაღიარებ რომ ეს იყო ერთ-ერთი თემა, რომელშიც რესპუბლიკელებმა ვერ მოახერხეთ იმ ტიპის გადაწყვეტილებებზე ჩვენი კოლეგების დაყოლიება, რაც ჩემი აზრით იყო სწორი. დავიწყებ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კომპლექტაციით. როდესაც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს ნიშნავდით პარლამენტში, დაინტერესებულ პირებს ახსოვთ ეს ღია ეს მასალები, შეგვიძლიათ ნახოთ თქვათ ვინ რამდენი ხმა მიიღო იმ პროცესში, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭო ჩვენი აზრით შეიძლება და ყოფილიყო უფრო ასე ვთქვათ მოტივირებული და მობილიზებული რეფორმებზე, ეს ვერ შევძელით მაშინ. ჩვენ ვერ შევძელით უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტება იმ მოსამართლეებით, რომელსაც პრეზიდენტი გვთავაზობდა ხოლმე, ახლა სამი მოსამართლე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი იყო ასევე უზენაეს სასამართლოს დაკომპლექტება მოსამართლეებით. ჩვენ უკვე გითხარით, ვერ შევძელით მესამე ტალღის წოდებული კანონის ბოლომდე მიყვანა, რომელიც ძალიან ბევრი უკვე კომპრომისების შედეგი იყო და ბევრ რამეზე წავედით იმისთვის, რომ მიგვეღო და მთავარი შეგვენარჩუნებინა, მაგრამ ესეც ვერ მოხერხდა ბოლომდე. და რაც შეეხება საკადრო საკითხებს, კი ზოგიერთი კონკრეტული დანიშვნის თუ არჩევის თემა იყო საკმაოდ მწვავე დებატების საგანი, მაგრამ ეს ის შემთხვევები იყო, რომელშიც ჩვენ არ გვქონდა არც გადამწყვეტი ხმა და არც დამბლოკავი ხმა. კარგით. მე უნდა მოვასწრო ერთი კითხვა და უნდა დაგემშვიდობოთ. დიახ, გეთანხმებით, რომ ამ საქმეში და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ კიდევ არის გასაკეთებელი, მაგრამ როგორმე იქნება ეს მოვახერხოთ სასამართლოს როგორც ასეთი სასამართლოს თავმჯდომარედ შეიძლება რომ გიხილოთ მომავალში. 20 წლის მერე არ იქნება ცუდი ჩაიცვა მანტია, განერიდო ცხოვრებას, თან ესე იგი ბათუმში ზღვის პირზე და ესაუ გონის, ესე კანონის გონს ჩაწვდე და ესე იგი იყო ასეთ განმარტოებულ განცხრომაში. ჯერ არ ვფიქრობ. 20 წლის მერე თუ მომიხერხებთ 20 წლის მერე თუ ესე იგი შესრულდება ეს თქვენი ეხლა რაც თქვით ეთერში ვნახოთ და სულ ბოლოს თქვენი ოპონენტები საყვედურობენ, იმდენი კითხვები მქონდა და ვერაფერი ვერ მოვასწარი, მაგრამ არა უშავს. კიდევ ისვენებთ აგვისტოში? არა, ჩვენ არ ვისვენებთ, არც ერთი. ძალიან კარგი, თქვენი ოპონენტების ერთ-ერთი მთავარი საყვედური ესაა ჩემბოლო კითხვა, როდესაც პრინციპებზე იყო საუბარი, იყო რომ პრინციპები დათმეს მაჟორიტარულად
მაჟორიტარებთან დაკავშირებით, ანუ ის რასაც ებრძოდა საარჩევნოზე? აბა მოდი გავარჩიოთ, რამდენი წუთი გვაქვს? არ გვაქვს 2 წუთი. აბა მაშინ მოდი ამ თემაზე ძალიან დეტალებში ვისაუბროთ. ან გნებავთ მოიყვანეთ აქის ხალხი ვინც ამაზე მელაპარაკება რომ პრინციპები დავთმე და იმათ რა დათმეს და სადამდე მიგვიყვანეს რომ ახლაც ეს სისტემა გვაქვს რითიც ვატარებთ და მომავალშიც ამ არჩევნების შემდეგაც რომ ეს სისტემა გვქება და ასე შემდეგ და რა იყო ჩემი გეგმა და ჩემი ხვეწნა მუდარა ყველა იმ პოლიტიკური ძალის მიმართ რომელიც ახლა ესე იგი ვაივისში არის და ასე შემდეგ მეორე რა იყო ჭეშმარიტი მიზანი და ამოცანა ზოგიერთი მათგანის ეხლა არ დავასახელებისეო მოიყვანეთ და ვილაპარაკოთ ასე არაა საქმე ესე იგი პრინციპი დათმესო ვილაპარაკოთ პრინციპებზე ნებისმიერთან ესე იგი ადამიანები რომლებიც სანამ მაგალითად ივანიშვილთან სიამტკბილობაში იყო ვიღაცა გინდ პოლიტიკოსი გინდ ექსპერტი ესე იგი ყველაფერი იყო კარგად როცა მას გაუჩნდა პრობლემები აი იმ დღიდან 2015 წლის 7 ივნისიდან რესპუბლიკელები უპრინციპოები გახდნენ რატო იმიტომ რომ დავრჩით კოალიციაში ვიღაცა წავიდა ეგრე არ არის ცხოვრება არ იზომება იმითი მე ვინ როდის რა მიქნა და მითხრა ამიტომ ცოტა პასუხისმგებლები ვიყოთ ჩვენს ყველაფერზე წარსულზეც ქმედებებზეც განცხადებებზეც ნებისმიერი მოიყვანეთ აქ და ვილაპარაკოთ პრინციპებზე და პრინციპების და ღირებულებების ერთგულებაზე დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ესე იცის ხოლმე დავით უსუფაშვილმა როცა გადაწყვეტს რომ მოგცეს ინტერვიუ ყოველთვის საინტერესო გამოდის ხოლმე მადლობა ბატონო დათო მე წარმატებას გისურვებთ ერთ შევახსენებ მაყურებელს რომ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გადაწყვიტა ამ არჩევნებში კენჭი მაჟორიტარად იყაროს საბურთალოზე და მეკითხებიან რომელ საბურთალოზე აი ესეც ესე იგი ამ საარჩევნო სისტემის რეფორმის ამავე საბურთალოც კი ბევრი გვაქვს უკვე ხედავთ აი დემოკრატია იმ საბურთალოზე სადაც ცხოვრობ ესა ბახტრიონი დოლიძის ნაწილი და შემოგარენ ეხლა ამორჩეველი არ გამინაწყენდეს იმიტომ მარტო ბახტრიონი და დოლიძე ვახსენე იქ კიდე ბევრი ძალიან საინტერესო ქუჩაა და ყველა დიდი მადლობა მოკლედ ვეღარ ველევი მაგრამ უნდა დავემშვიდობო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი იყო დღის ამბების სტუმარი მე მას წარმატებას უსურვებ თქვენ კი გადაგიხდით მადლობას რომ იყავით ჩვენთან ერთად ერთმანეთს ხვდებით ორშაბათს 2-ზე 4-ზე და 7-ზე ახლა კი პირდაპირ ეთერს ნინო ჟიჟილაშვილს უთმობ მთავარი თემით და მთავარი სტუმრებით ნახვამდის